Gdzie przyjechał do daty? Więc akcje robią mocno. No ja to udziłem. O, inna słowa. Ratom პრემიებს არ გვაძლევა, თუ არა და პრობლემები მოყვება. მე სხვა მხრიდან მინდა დავიწყო ეს პროცესი. 2014 მოგეხსენებათ, რომ ჩვენ საკრებულოს შემოედით 2014 წლის 2 აგვისტოს. იქიდან მოყოლებული რატომღაც ქართული ოცნება სულ გვემწერება. აი, ტრობაშია, ხიშობაშია ჩვენს მიმართ ვერ ვიგებ. ბევრჯერ ვცადე მე პირადად ჩემმა გუნდმა ყველანაირად ხელი გაუმართეთ. Მაგრამ ისინი ეს ჩასაფრებულ პოზიციაში და ყოველთვის ამ ღალატისა და ტრობის პოზიციაში არიან. და დღესაც მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ. ჩემი ეს პოზიცია და ეს გადაწყვეტილება გამომდინარე იყო იმ ისტორიიდან, იმპიჩმენტებისა, რაც ჩვენ საკრებულოში ხდებოდა ამ უკანასკნელი დროის განმავლობაში. ეს მნიშვნელოვნად შეიძლება შეფასდეს, რომ ეს არის ოცნების გუნდის სამეფო კარის თამაშები, ასე ვთქვათ. მე ვერ ჩავერევი ისეთ მოვლენებში, რომლების შედეგიც რეალურად ქალაქისთვის სასიკეთო ვერ იქნება. არაფერი ისეთი არ მომხდარა ახლა აქ. ამ ეტაპზე კომედია დასრულებულია. მე თუ გახსოვთ საკრებულოს ხდომებსაც არ ვესწრებოდი იმის გამო, რომ აბსურდის თეატრში მონაწილეობის მიღებას არ ვაპირებდი და ზუსტად ამის მანიშნებელია ის, რომ დღეს აღნიშნული მაისურით გამოვცხადი ამ ეტაპზე კომედია დასრულებულია. თუმცა სიურპრიზებს არ გამოვრიცხავ კიდევ მომავალში.